Poziția reclamii șemdec este o pildă pe retersia, care ți-a mis meore bloc și culav agresorii Putinis politica zevisea oprept. Titane care ghisadea maștaburi sancțievi șemdec, Moscovii tanărcen, civilizebul samcaros pirtului iar ares camore nebit așantajeps. Prognozii cirs, tumța camoriți huli araris rom, Putini am sigijezeț țavides. Racatați robisada ecologiuri saptris ținașe șeiți lebatat, găsăm soplio, Mucaris realubat ctevi șemtxoaşi. Temas specialisteptan ertat shevapasept. Pirveli vinc chemshi aqitxobs distantsiurat upasoxebs kimikosi Anri Quparadzia. Mogesalmebit Platon Anri, gesmit chemi khva. Gamarjeba, mogesalmebit. Platon Anri, madloba imistvis rom gvertvebit da pasxobt chemshi aqitxobs. Modit tavdapirolat qitxavt chven vnakhet is rom Vladimir Putinma შემაკავებელი ძალების აქტიურ რეჟიმზე გადაყვანის ბრძანება გასცა, რაშიც ბირთული იარაღი მოიაზრება. Უფრო კონკრეტულად როგორ შეიძლება რომ ავხსნათ ამ იარაღის გამოყენება და მექანიზმი რაში მდგომარეობს მაყურებლისთვის უფრო გასაგებად და მარტივად რომ ავხსნათ. Მოკლედ პირველ რიგში მინდა ავხსნა ერთი ფაქტი, რომ აი ატომური იარაღზე როდესაც საუბრობთ, უნდა გავითვალისწინოთ, რომ არსებობს ძალიან ბევრი საკითხი. თუმცა თითოეული მათგანი ეს არის საყოველთაო განადგურებისთვის გამიზნული იარაღი. Და საკმაოდ საშიში არ მხოლოდ კონკრეტული ქალაქისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის გამოყენების შემთხვევაში. Ატომური იარაღს გააჩნია სამი ფაზა, ძირითადად სამ ფაზად იყოფა, ხოლო მისი მოქმედება დეტონაციის შემდეგ რა ხდება. Მოკლედ, პირველ ფაზაში ხდება ფაქტიური ევაპორირება, ანუ ფაქტურად გაქრობა ყველაფრის 2 კილომეტრის რადიუსში. Შემდეგ მეორე ფაზა იწყება. Da, მეორე ფაზაში მარტივად რომ ვთქვათ, 21 კილომეტრის რადიუსზე ვრცელდება ისეთი ქარი, რომელიც არც ერთ ქარის ხალხში ან არც ერთ ტორნადოზე არ გვინახავს. ეს ქარი ანადგურებს ყველაფერს, აქცევს შენობებს, ადამიანებს, აი როგორც ესე ვთქვათ, ქვიშა ისე ადგილებს, გადაადგილებს ერთთან მეორეთან. Და შემდეგ იწყება მეორე ფაზის ბოლოს უკვე რადიაციული დაბინძურება. რაც ყველაზე საშიშია და ალბათ ყველაზე მეტად, ნუ ყველაზე საშიშია დანარჩენი მსოფლიოსთვის. Radiațiul dabinzureba gzeldeba, mesam fazia tvelena, ori sami trișem de gzeldeba, gzeldeba e tida hutslam de gaci nebom, ce nebom cu didi hai. Nacim ce sunt umirau de ala de bas, mă rog, ala de sudi saru, anim hot concret un teritoriu azeicios, arme de atmosferos, cel de zgadaitanos, asi kilometri, da, atasi kilometri, zicitnatski. Ați stopul lui catastrofistic. Da, hobit raperiod de șeit leba gavrcel de. Nu, bună mâna ce am putut să spun, nu, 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 ატომური იარაღზე, მის გამოყენებაზე, მის დეტონაციის ადგილზე, ვთქვათ, მიწასთან ახლოს მოხდა მის დეტონაცია, მიწიდან უფრო ზემოთ. არსებობს კიდე ბინძური და სუფთა ბომბები. ბინძური ბომბი მაგალითად სწორედ იმისთვის გამოიყენება, რომ რაც შეიძლება დიდი ხანი და დიდი დოზი დატოვოს რადიაცია. გარემოს, ასე ვთქვათ, რადიაციის გამოყენება გარემოს. Აი, შორიდან ხდება, აი, ტექნიკურად რომ მაუხსნათ, შორიდან ხდება მისი გასროლა თუ ადგილზე. ორი ტიპის, ესე იგი, ერთი არის, რომელიც არის შორი მდებარეობის ატომური იარაღი, რაც შორი გასროლის ატომური იარაღი, რომელიც უფრო ნაკლებად საშიშია, ვინაიდან 40-დან 80 წუთად დაჭირდება, ესე ვთქვათ, მიზნამდე მისაღწევა და მისი გამგებლობა, ასე თუ ისე, გიმნორაპარაკებით, გიდის უფრო შესაძლებელია, თუმცა ახლო რადიუსზე მოქმედი ატომური ბომბები არის ატომური ბომბები, რომლის შეჩერებაც ჯერჯერობით ფაქტიურად შეუძლებელია თუ რაიმე ისეთი არ მოხდა. ყველა ატომური იარაღს აქვს თავისი დაცვის მექანიზმი, შინით ჩამოტაჟებული და ამ შორის შემთხვევაში ამ მექანიზმის ამოქმედება, რომ არ აფეთქდეს, ხდება ან მოწინააღმდეგე მხარის მიერ, ან თვითონ ვინც გაუშვა მის მიერ, რათა არ მოხდეს აფეთქება უკვე ამ ბომბის. Ეხლა რაც შეეხება კიდე ძალიან ბევრ კითხულობს ხოლმე Facebook-ში და მერე კარო, აი პუტინს აქვს ერთი წითელი ღელაკი და დააჭერს და დიახაი საზოგადოებაში საკმაოდ არის ინფორმაციის დეფიციტი, რომ წარმოდგენა არ აქვს რა როგორ ხდება. აი ეს დეტალები არის მნიშვნელოვანი მაყურებლისთვის ბუნებრივია. ეს ეგრე არ ხდება პირველ რიგში, ესე იგი. მოკლედ ეხლა რუსეთის ხრი რუსეთში აქვს სამ ადამიანს, ესე ვთქვათ, გინ წითელი ღელაკი უწოდოთ, გინ სპეციალური კოდი, გინ გასაღები, ესა თავდაცვის მინისტრი, გეშტაბის ხელმძღვანელი და თვითონ რუსეთის პრეზიდენტი.
Tu sami pe magdan mai urtrul a dașe tăxunem de armii care scădă cu atile ba. Atomul îi tăudas mișe, să fie atomul îi tăudas ba armuște. Vița țar ert, am os vița țarul. Rar regulamenti tu protocolit sarge blobi n-am șemt xoși. Odhi zili tădi de bule ba care xaia crohurske tulap Rusia te sa. Bangladesh unde gamu cânva. Tu Rusia ti sal mișlo cașine bici teritoria ze. Muște ba. Palestinul răcete bici gășuie ba. Tu masobri gavanat gure bisiarahi, ruset sa mismoka u shirikomis teritoria ze ikteba gamuqenebuli, ruset is strategiul obiectelor tavdas va virtuali arahi damukreba, da ruset federații ținamne galhurcelebuli agresia, ruset federații sarsioba gleba sapkis ținașe. Ai meot hesham tu aș șele va fa, ruset federații mai vreau dosul arica, ce de federația arsiobis ținașe ariam sancție bis gamu. Da, șele va da ușua tragat, opțiul muzda, odzdat proceditru, și ați gleba ikteba atomul iarahi gamuqeneba, tumsa. Alun de bunul tăvari, atomul iar acest camuflaj de barem cu robin cu arpistiu s-a zis, nu mai sunt ese mukreva. Aram tot cu alegerea ce este. Ce ne xalapa la cont concret va deerti atomul iar acest camuflaj de bază. Magram, tu nu set ma dar isca de camuflaj de atomul iar acest, magram tot Ucraina s-a numit tebași. Ii cașcara de ce te va uca NATO, da America, da, ecneva s-a pasu cu dat. Ai sus cu a ese cu a maștă bebzeu, sau bani, nu sunt sau bani. Atomul bombze, atomul omze, ucat savat, ca susuar, ucat, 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 Iarăși, magram, așa dar ar fi snațiune de bine, că mai amas gaisului sanizams. Imitorul tuit, tavi, tuit, tuit, atgir meta dama grevelic, de veha martie o drog cod, mi-drem hodă codul ticlă. Sakartvelos contexti rom prometat gavshalot esta kitkit Sakartvelos ra riskebi sheizleba kondes ai magalitat es mesame fazis me rodisats radiatsiuli grubeli agrotsodabuli sokos grubeli daiqebs ukan chamoslas gatsivdeba atmosfero magal penebshi sheizleba uka karma an amidba gadaitanos sva sva territoriebs es saptkhe akhlaps es saptkhe sheizleba ipo sakartveloshi Şi nici de bude, mamat ebuli simsine, bine, mamat ebuli radiații, doamne, magram, iseti, arapeni, rați, Chernobyl, s-a petrecut niște neturnat, am muhtara. Dacă tu luai și mașina, tu luai acție, Chernobyl, dar cam un jurnal, nu mai se tocă, radiații, nu mai ar cere masa, ca tu unde, tu nu ți-ai harut cu atrom, tu, isi, anguli, a gerti, rogu, se tma, atomul era, ca mui, ca nu se, titlu și uzle venia, ca tu, ca mergi sau puneși, Agram, nu ore care au arsese obs riscii, tunca, am de bunul, să le vedem ert cazze, este riscii, dar măcine de bunul, ert cazze, tu ești acolo, pentru că s-a riscat de sub ișe, hai bine, bada, s-a risc psihologiul, eu mi-am dat mie nimic, tanda, ola. Anum, stari, mo să zrebarom, Vladimir Putin, ert pirom, lat, mirep, sam ca. Mina, vitea, și-am tăiat și-am asurizam, ai arsese zrebar, ucuna, și-am zrebar. Ca să vedem, ketchup. Nu vreau metit, asta e, ca pe nizgare reglamentit. Ketchup. Is batom, sunt smurul de smerizam, sam polopus. Ca să gebe, Madluba, Batonu Andrei, Mistuis Rom, Pashovdi, Chem Shekit Hobbs, Dagurtu Bodit, care se mășe, Chem Shido Bebit, Mahurebel Shevaxene, Rom, Esihob, Andrei, Huparaze, Chimicosi. Cadmul Diuartu, studiul este Martan, Chem Taner Tadaris, ecologic, Aha Gucmanice. Mogesal Mebi, pentru că Aha, Madluba, Mistuis Rom, Coetuet, Pashov, Chem Shekit Hobbs. Visaubret, Chimicos Taner Tadar, Ragarim, Garimuzera, Zegavlena, Sheit Lepa, Uprostora, Tadamini, Bicham, Salubaze, Ragavlena, Sheit Lomu. Ahtinos, chimiuri, virtulma, reacție, mauma, ai care most context și romgan vihilotul cu ESA, Ketri, Zegavlena, Rati Pișeițele Baihos, Ramașta Bebișeițele Baihos. Anura Radia sunt contenșele, pentru că nu ești contest, sacme. Umesma Luba, Argișek, tu ame, șeuțite biro, ședarebis metodologii, tu procargat armă. Iar tara ceițele, ce mi-i tocmai ignebaro, mahure blisuiz ca să aibă marginea zero, mahure din toată lumea, ori kit hoare sa. Maximul la ceuțite bi.
zogadat minda gitkhat ro radiatsia es isponia rats mtlian dedamitsaze qvelgan sheimchneva da tsaltsakha tsaubari imaze ro es dashvebul normebshi gansakutrebul saptghis sheitsavs amaze es sashrueba arars arundarsebobdes rat sheikheba im sashishruebas rats ramodenime dghis ukan dafiksirda energodarshi zaporozhies olkshi zaporozhies atomur elektrosadgutan mimartebashi ratkma unda miukhedavat imisa rom ziritadats sabzolo shetakebebi da umbara dacemul ikna im teritoriaze romelis ese tvka datsvis zonis migma arsebobs 500 metriani zonis iket ratkma unda garkvulzilat sashishrueba imisa rom moqtariqo ragats tipis ese tvka arasori chareva da amas moqolo da afetkeba ratkma unda iqo miukhedavat imisa rom 2009 წლიდან zaporozhies elektrosadguri atomur elektrosadguri aghiarebulia sopilios standardebtan absolutrat shesadamisobashi da sakmod kargi usaptkhoebis da datsvis mekhanizmis kone ese tvka elektrosadgum atomur elektro atomur sadgurat miukhedavat amisa ძალიან ძნელია ავარიულ სიტუაციებში კონკრეტულად იმჯელო რა შეიძლება მოხდეს და რა ზიანი შეიძლება მოხდეს შეფარდებითად გეტყვით რომ ჩვენთვის სცენარი რომ განვითარდეს სცენარი ღმერთმა განიფაროს აი ყველაზე ცუდი სცენარი რომ განვითარდეს ჩვენთვის უფრო უკეთრო იმჯელო თუ გვახსოვს ალბათ ყოველ შემთხვევაში ჩემი ასაკის და ჩემი თაობის ხალხს ძალიან კარგად ახსოვს ჩერნობილის კატასტროფა რომელიც დაცაცხა თუმცა ამ შემთხვევაში უფრო დიდ მასშტაბებს პროგნოზირებს გიპასუხებთ გიპასუხებთ რა თქმა უნდა სრულებით გეთახვები თუნდაც მხოლოდ იმიტომ რომ ზაპოროჟიეს ელექტროსადგური ევროპაში ერთ-ერთი არა ყველაზე დიდია მსოფლიოში მესამეა თავისი დიდი და მისი დადგმული საპროექტო ენერგო სიმძლავრე არის 6000 მეგავატი წარმოადგენს და შეადგენს მეხუთე მთლიანად უკრაინის ენერგომოხმარების ეს არის საკმაოდ კოლოსალური ციფრი თქვენ წარმოადგენთ 40 მილიარდი კილოვატ-საათის გამომუშავება ხდება საქართველოს დამემართებაში თუ მიძლევთ მართლა ძალიან დიდი ციფრია მინდა გითხრათ რომ აი რა მოხდა ჩერნობილის კატასტროფის დროს ელემენტარულად ექსპერიმენტ ჩატარების დროს როგორც ირკვევა და არის მოსაზრებები მოხდა მაღალი დონის ესე ვთქვათ აფეთქება 10000 მეტრის სიმაღლეზე ბირთვული ესე ვთქვათ რადიაციული ნივთიერებების გარკვევა მოხდა იოდის სტრონციუმის ცეზიუმის სხვადასხვა ტიპის ცეზიუმის იზოტოპების ძალიან ბევრი დასახელების რომელმაც ეს ყველაფერი გადაიტანა ღრუბლის წვიმის სახით მიმდებარე ტერიტორიაზე 70% დაზარალდა იმდროინდელი ქარის მიმართულებიდან გამომდინარე რუსეთი, ბელორუსია და თავად უკრაინა, თუმცა ევროპის საკმაოდ დიდ ნაწილს მიადგა ძალიან დიდ თქვენ წარმოდგინეთ ირლანდიამდე, სკანდინავიამდეც კი ჩააღწია ესე ვთქვა რადიოაქტიურმა დაბინძურებამ, ხოლო ევროპიდან წამოსული ესე ვთქვა რადიაციული ხრუბლები, რომლებიც ესე ვთქვა რადიაციულ მავნე იზოტოპებს შეიცავდნენ, უკვე წამოვიდა და თურქეთის მხრიდან შემოვიდა შავიზღვისპირეთის ოლქში და ბათუმი განსაკუთრებით დაზარალდა 86 წელს როგორც ექსპერტები ადასტურებენ რადიაციულმა ფონმა მინდა გითხრათ იყო ძირითადად ლაქისტი ლაქური ტიპის რადიაცია წარმოდგენილი 500000-ჯერ უფრო მეტი იყო ბათუმში 100000-ჯერ მეტი კოლხეთის დაბლობზე 50000-ჯერ მეტი იყო ესე ვთქვათ აფხაზეთის ტერიტორიაზე თუ გავითვალისწინებთ ნახევარდაშლის პერიოდი მაგალითად იოდიუმს მიუხედავად იმისა რომ 8 დღე აქვს ეს ტრონციუმას 37-ს აქვს სადღაც 30 წელიწადი თქვენ წარმოიდგინეთ ამ ხნის მანძილზე დასავლეთ საქართველოს მიირთმევდა ესე ვთქვათ რადიაციულ ნიადაგზე მოყვანილ პროდუქციას, რამაც გამოიწვია ის, რომ მივიღე ჩინაგანი რადიაციები იმ მომენტისათვის ორჯერ და სამჯერ მატებად აფიქსირდა ლეიკემიური ავადობების, სიმსივნური ავადობების და ეს იყო პრობლემა, რამაც საერთო ჯამში 4 მილიონი ადამიანი დააზარალა, თქვენ წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი რომ მოხდეს ზაპოროჟიეს ოლქში არსებობს მოლოდინი იმის რომ შესაძლოა გამოიწვიოს საშუალება ამის საჭიროება ახლა მე ვფიქრობ რომ იყო მცდელობა პროვოცირების იმით რომ შანტაჟის მცდელობა იყო მოგესალმებით 4 მსგავსი ატომური სადგურია წარმოდგენილი უკრაინაში 15 ენერგობლოკით მათ შორის 6-ია განთავსებული საკმაოდ დიდი დაგმული ენერგოსიმძლავრით უკრაინაში თვითონ ზაპოროჟიეში მე ვფიქრობ რომ არცეთი ჭუანტყოფელი, თუმცა ხასუსვამ პუტინიდან მისი ბოლო ქმედებები იმდენად არაადეკვატურია და ვფიქრობ რომ ეს ადამიანი მთლიანად ადეკვატურობის სქემაში ვერჯდება, არც ეგ იქნება გამორიცხული, თუმცა შეგახსენებთ რომ თვითონ ამ ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურს გააჩნია თავისი დაცვის უმაღლესი სისტემა, რაც ასევე გულისხმობს სხვადასხვა ტიპის დაცვის ოპერაციულ მომენტებს და ეს არ იქნება ესე იოლი თუკი ამის შეღწევა არ მოხდა და შეგნებული ესე ვთქვათ აფეთქების რაღაც სხვა
mecanismi. Ce mecanismi? Rogori climatii, emoționul situației și da, sogadat, amindi ramgomareu bașia, am șem tu așa, hrubele bizgata, da, carismi martuleba. Zalian znelia, da, adgino concretul situația și am carismi martulebe, da, iscola perise, si zute, da, tu aloro, ești încă hana sa arito. Pirvel șem tu așa, pirvel etap, ocupirebuli irimi, tabinzurdeba, radioactivul izotopebit. Șem gomogoba, picrob tabinzurdeba, ucoe, rusetis teritoriat, krasnodarista, rostovis olkebis, azovizua tabinzurdeba, seto geam și kidan gam. Am din erou, Twitter, Zaporozhye, Sad Guri, Gartav Sebuliani, Neptan, Nepritan, Escola Penceava, Șauzoși, Dehti, Opovna, Raset Quatre, Zalianti, Dizarali, Miat, Kvada, Radkma, Unda, Belorusia, de asta se neganu, Est, Fitm, Kolelobist, Olfasik, Neba, Adamian, Vinca, Mazgage, Teps, Tavisile, Mosahleoba, Samșer, Tuhaș, Putin, Idan, Samova, Hosaši, Šleba, Dara, Mianze romnic, mede bebi arcet, sa eta și orzul normal, sa vinha, arsene, seto taraner, araner politicul normal și arci deba, dar misic mede bebi, ahida ga unde ne, atkama unde am isa și ruba, ragaz donez. Usap choepis, razo bebi, așe bușa, bulim soplio și am isa ținale. Suhata și oris, minda gitra truai, America, nu ha, tu misa ro, țina Chernobyl și tu așe, America sa ți minimalul zian, magra mai înțimiat, ca zalian minimalul. Da, suhata și oris, America și sa gmonț la rotariz, ar mângâni, atomuri, energie, mi-a dat hrat, și mu și aucue, și asta pa mi socialul gole, mi s-a dat mosahleu, as mieți o la informația, tu ra unde am ochtez, rogor unde am ochtez, dar ra salic mi-a dat si o preventul lui HONZBP, unde ai chine s-a încotrit ca mocanebul. Soplio și ar se pops, midgoma, standardul lui midgoma, alaras midgoma, ați gulis cum obsim asrom, unde am ochtez sam tipis componenti și chartua. Chartua ra ce leba este cu goniulat, e sari drois factori, ra ce leba neclebit rounda catarga, vikines catarebul, radia. Sul ponze da ghetu ite zrazgulis mops, aseve manzilis principi, ai mareltis, magalitistius ghetu itrot, cu atât tuki concretul locația se atasi micro rentgenia radiațiului poni am șem tuași, tut cu un hutimetris radiusi dațil de vite sormuț micro rentgenam de tavadanu, manzili gana pirobeps, aseve radiații șem țirebas. Garda amisa, saparis principi, rați cu atât în tavaria, dar saparis principi gulis mops, imasto, rați și leba meti, este cu atât aici, ce nu batundați, chede Raciliba, Mahalisis, Didisis, Kiskedeli, da, se vede, truist, unda, sam santimetria, tunda, zalianzenele, sam santimetria, truist, ceaușa și gamuit, o magra, polcem, tuași, truie, ertertișe, macabelia, colapis, aseve, sau câte sau variante, ne budam, mici, cu șa bunker, vedeți, ce încă ca naști, armut, geneli, arare, tunța, pirtul de adiații, sa agento, axrada, revigata, se buli, tuki, saptre, moguia, hlov, deba, am șem tuași, cu ca naști, neba, informire, buli, saptre, șem, gunda, mohte, strogli, analize, mi s-a rebada la laboratorul culoarei mi-stau bazero. Rogor dazian Daniel Dagi, lacuri dazian eba ico sadram Denis Tronciumi, iodiu mi-a sesizat. Garda amisa, actura tehla mi di geluba mi visergle cu ni eterit iod tanda capsi de vit mogese neba iodiu mi tanda iod tanda capsi de vitro miknes mihebuli pirda birget cu vitro marse buli practic ida ma chori chanta suis sopul organizatii recomandatie bit arare pirda birit esit tuki saptri arar sebops iodis miheba auzile beli eschdeba manam sanam ai ramudeni mesa Tatre, rodesat, cu radiația, arial, batova, emisor, ce înscriu, ca naști și am înceras. Idevert, helimit, uite, dacă mergem la Giparosum, scapsi la Mohtes, tunța, pita, birget, uite, is catastrofe, tunda, istron, nahevari, milion hectare, trega, nadvulta, Chernobyl. Asta nu zda, te lasali, exasia ta si, liquidatorii dan, princip și titk misum, umete soba, mzalien, suda, ati procente, ca nu, e zalien, zalien. Ai vizit romase, la rebit, uce, ragața, apecti sunt comare, bași, arhteba. Era tipis protocol, iar se. Radiațiul
telefonul sulle bitama că ma copilul velia, tunsa este arnicină sulle bitați mas rom, tu ai tocmai dat zeca, ma celulă problema arcecna. Răcehreba strategia, ce tu își arări arane de efectul strategia snobili, im șem tovași tu, ce am dat de tot, să asum prietene, ce am problema, cu emu creba da, mete amoris, atomuri electrosadguri, omel seis murzonași, ca tau se bul minte aghitrat, să dați ari care corți la tosat, cobis, pirobe bitar cu ulei, ichidana, ce s-a zdor, ce am cu emu creba de sat, cu dacă vei am zatunda i-o să-mi spui stru, tu ki, mertmanul, când am zgav si ram, catastrofa, mohte, ba ce vei rogo, vi moc metod, ragala, etot, unde ahta bude sponsor, lobby, informire, ba maximul domnesc. Dar ai israt, social sed, ca ce dar o, eu de, se tocat deficit și au coda, așa se șem de chestia, arad sau. Tu ai eu de șueli sat cum unda, te sau că te sunt variante, am gândit, ești concret, dar timp ce am trăit, radiația, am unde mi-a sat, mă gândesc, ai de bai, zalian, ai mi-a hlobul, dros unde ai mi-a bulit. Mă gândesc, bă, tonu ca hai, mi-a spus, rom, marti, va te ca să kepe în ase, șerța de trom, acum ai plus, mi-a spus, odebina, tu promete informația. Am cu ala prișie să rep, chem și de pe pit, mă gândesc, bai, mi-a spus, rom, coițuiet. Care ți-am poziția mea tasrule bulie, Madlobaro Mircev, regionism Tavararx. Și dobian gamesc isurat. Nahuamdesc.